სახალხოდ გეუბნები, რომ შენ ხარ კგბ-შნიკი, აი შენ. გესმის? მე შენ გაგიხვიდარ შუბლს. გესმის? რის მოთმენა შეიძლება ყველაფერი მოიწმინე? რის მოთმენა შეიძლებოდა? გარდა დედის ქინებისა. თქვენ გონიათ რომ თუ ადამიანმა დაიკავა რომელიღაც თანამდებობა და ხელფას ღებულობ შეგიძლიათ აფურთხოთ დღე-და ღამე ცხვირპირში და თვალებში. არ ვიმუშავებთ ასეთ ხალხთან. სოხუმის ჩაბარება, ეს არის უდიდესი ღალატი საქართველოში, რომელიც ჩაიდინა უკანონო ხელისუფლებამ. ამაზე მოაწერა ხელი შევარდნაძის დაბადებით გოგუაძემ. ყველა შეიარაღებული ძალა, თვით უკანონო ხელისუფლების შეიარაღებული ძალებიც უნდა დამექვემდებაროს მე, როგორც საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტს და უმაღლეს მთავარსარდალს. მე გადავდგები მხოლოდ მას შემდეგ, როდესაც ვიქნები დარწმუნებული, რომ ვერავინ ვეღარ დაუქნევს თითს დამოუკიდებელ ტელეკომპანიებს. ციხეში ბუნტის ნებისმიერი მცდელობისას გამოიყენონ ძალა, გახსნან ცეცხლი და ადგილზევე მოკლან, გაანადგურონ ყველა ის კრიმინალი, რომელიც შეეცდება სიტუაციის არევას. ჩვენ ამ ხალხისთვის ტყვიები არ გვენანება. ეხლა იმათ, იმ შაობნელებს, ვინც აპირებთ, რომ აშანტაჟოთ ჩემი მოსახლეობა და ჩვენი საზოგადოება. თითოეულს გიპოვნით და ვერ გაიტანთ საქართველოში ადამიანების შეშინებას, ძალადობას და ტერორს. მოდით მაშინ დავიწყოთ ბოდიშით. ბოდიში. ჩვენ დემოკრატიის მაგალითებს ევროპასაც კი გავაოცებთ. პირდაპირ მნიშვნელობით ამბობენ, რომ გაოცებული ვართ თქვენი დემოკრატიული ქმედებით. არავის არ უთქვამს დღეს, ვერ ბედავენ ვერავინ, რომ ახალი ხელისუფლება ძალადობს, ან ცდილობს გავლენა მოახდინოს სასამართლოზე, ან ცდილობს მედია მოიქციოს საკუთარი გავლენის ქვეშ, ან და სამოქალაქო სექტორი მოიქციოს თავისი გავლენის ქვეშ. ვგარწმუნებთ და ვარწმუნებთ საზოგადოებასაც, რომ ჩვენ გველის საუკეთესო წლები. აი ძალიან კარგი აღმშენებლობის წლები არის საქართველოს. ეს ადამიანები კი არ არიან, ქარჟები არიან. მართალია მივდივარ, მაგრამ დავბრუნდები. ვისაც ნაადრევად გაეხარდა ჩემი წასვლა, იმას შეიძლება არ გაუხარდეს ჩემი დაბრუნება და ამ დაბრუნების დრო მოვა. მე, საქართველოს პრეზიდენტი, ღვთისა და ერის წინაშე ვაცხადებ.